დღეიდან 30 ივნისიდან საქართველოში კომენდანტის საათი უქმდება საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით გადაადგილებაზე შესუდვა 30 ივნისის 23 საათიდან გაუქმდება. აღნიშნული შესუდვა თითქმის 8 თვე, უფრო ზუსტად კი 230 დღე მოქმედებდა. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ როგორ ხდებიან სიახლეს მოქალაქეები, გორის ქუჩებში გამოკითხვა ჩვენმა ჟურნალისტებმა ჩაატარეს. კარგია შენ. რა მხრივ? რა ვიცი შილო, ისედაც შილო შემოჭილი ვართ ეს ხალხი, ისედაც რაღაც მაინც გვიხარია, გახსნილი როა შილო, გვიხარია. კარგია, მაგრამ ანაქამდე რა აზრი ქონდა ამ კომენდანტს ვერ გავიგე. მთელი დღე აბა რა ამბავია და ღამის 11 საათზე რა, რა. თუ პირბადი თევლი და თავს დაიცა, კომენდანტსა თუ არ არის საჭირო. თუ არ დაიცა, პირბადი თუ არის, მერე კომენდანტსა დღეს როს უიყეს, ის კომენდანტსა მაინც შეხვდება ის გორი. ძალიან კარგი იქნება ქალბატონო. ბატონი იქნება კარგი, რომ გითხრათ. იმიტომ რომ აბა ხუ დახუთულები ხო არ უნდა იყვნენ ხალხი სახლში, კარში ხო უნდა გამოვიდნენ. დაფხულია. უფრო თავისუფლად იქნებიან. არ უნდა მოიხსნას. არ უნდა მოიხსნას. მე მგონი არ არის სწორი ეს, იმიტომ რომ ფართალია დაფხულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 12-დან 6 საათამდე მაინც საჭირო იქნება რომ საკეიფოთ არ აქვს საქმე რომ დაუშვათ 12 2 საათამდე 3 საათამდე იქი იყოს ხალხი. რამის იმშიდე იყოს შილო. კარგი იქნება რომ გაგძერდეს. ძალიან კარგია, იმიტომ რომ მაინც როგორც უნდა ხალხს ისე არც კომენდანტი აშინებდა არაფერი და. კარგია. რატომ? იმიტომ რომ ხალხს უფრო მეტი თავისუფლება მიეცემა. შილო, მე მგონი უფრო სიწყნარე იყო კომენდანტის საათი რო იყო. აბრა გითხრა. ანუ არ არის თქვენთვის მისაღები? როგორ მოხსნა არ არის მისაღები. ჯობია ცოტა ხანი იყოს კიდე.